და დავbrunდეთ ესე ვთორ ესე იგი თორმე პუნქტს. აა გამოდის ესე იგი ჩვენ ახლა მეტნაკლებად მიგვიწდება ესე ვთქვათ ხელი. ფაქტობრივად ისინი გთხოვენ რას, რომ ჩვენ დავუშვათ უარი ვთქვათ ღირებულებათა სისტემას, რა რა იგულისხმება. ანუ რა არის ახლა დავუშვათ ავიღოთ ეკლესია, ხომ? მუდმივ შეტევა მიმდინარეობს ეკლესიაზე, ეკლესიის სოციალურ ასე ვთქვათ შეულს. ално эксплуатациях દેება имазе რომ თალકેული და უშოთ დევთავრები თუ და თალકેულ დემსახურები თავის მდგომარეობას იყენებენ пираты бизნებით. هون და ამ ამის эксплуатация მიმდინარეობს განუწყვეტლივ და мистикури нацили קרцо тვის რომ эклесия ицავს იმнорმებს საზოგადოებაში, რომელიც ადამიანობას ადამიანს აძლევს xãოლებას იყო თarcts ადამიანებად განვითარდეს და შთაომავლობად ადამიანებად გაიზარდნენ. აი ამაზე არა ამაზე არ აქცენტირები, არ აქცენტირებენ იმაზე, რაც დაუშვოთი სოციალური შეეულია, ხო, რომელსაც ადამიანების განშედგება და ადამიანურ ნაკლოვანებებისგან ბუნებრივი არ არიან თავისუფალ. აი ეს შემოტევა, რომელიც მიმდინარეობს え, ბუნებრივად, აი, ქართულ ხალხს აქვს ეს იმუნიტეტი, ჯერჯერობით, თუმცა ახალთაობას ძალიან ძიმე პრობლემები შეექმნება იმუნიტეტის სისტემის, ესე ვთქვით, გამო, ხომ? აი, რა თქვენი აზრით, რა რა უნდა დაუპირისპიროთ? გარდა იმისა, რომ ჩვენ ახალს ვაკეთებთ იმას, რომ საუბრობთ, ხომ? რა პოლიტიკური ღონისძიებები შეიძლება ამას დაუპირისპიროთ? რა შეიძლება გააკეთოს ხელისუფლებამ იმ ფარგლებში, რომელიც მას აქვს, მაქსიმუმ ფულის მოთხოვნა. გასაგებია რომ ეს არის პოპულისტურ ტრენდს ჩვენ უნდა ავცდეთ ბოლომდე იმიტომ რომ ეს სისულელია და პირიქით ტრიცის გუნზია სწავს ხალს კი ბატონო აი مشين مشينკერა რეალურად თუ შეხედავთ იმ ეპოქაში რომელსაც თქვენ საუბრობთ კატალიზატორის როლი შეასრულა სწორედ კულტურამ ტრადიციებმა და ასე და რადგან ყველაზე მდგრადი კაცობრიობის განვითარებაში აღმოჩნდა სწორედ ეგ ფაქტორები იმიტომ რომ ყველაფერი შეიცვალა გარდა მაგისი და ეთნოსებმა თავისი კულტურული ტრადიციები მყარა და კაფეო შეენარჩუნეს გასაგებია რომ მათვის მოსასპობი ელემენტი თუ გინდა რომ იქ რაღაცა შეცვალო ეგ უნდა მოსპო ამიტომ მოდი ასე ვთქვათ რომ წამოვიწარმოდიოთ რკინა ბეტონის კონსტრუქცია და ეს арматуреბი რომლებიც არის ამ арматуреების გადაჭრა დაიწეს ფაქტიურად მათი მიზანი ეხლა ეს არის საზოგადოება ფიქრობ რომ სწორედ ეს იმიტომ რომ საუკუნეების მანძილზე ყველაფერმა აჩვენა, ყველა მოცემული რო ეს армаტურები, ეს ადვილად არ તყდება და არ იმსხვრევა. ჩვენ შემთხვევაშიც აი ახალგაზრდულ ნაწილში, რომელთა რომელთა რო იტყვიან გამტკიცება, გამყარება, როგორც ბეტონია ვერ ჩამოყალიბდა ჯერ. მათში გარკვეული ძლობები შევიდა, მაგრამ ის ძველი სისტემა ჯერ ჯერობით ღმერთის ხალობის არსებობს. ეხლა ხელისუფლების კუთხიდან თუ შევხედავთ, რომ გაიარო ეს ხიდი ამავე დროს ისვალდებულებები რომლებიც ისტორიული როიტყვიან კანონზომიერებებით იყო გამოწეული და იმისთვის რომ სახელმწიფო მაშინ გადაგვერჩინა ჩვენ იმისთვის რომ ის დავარდнили ეკონომიკური მდგომარეობა როგორღაც ამოგვეწია ქვეყანა როგორღაც არ გადავარდнили ყო ესე იგი შიმშილის ჭაობში ეს ეპოქა მოდი ესე ვთქვათ, ჩავთვალოთ რომ ეს მეტნაკლებად ქიანურად მოხდება. სხვაგვარად ჩვენ ჩვენთან სომალის და რაღაც მსგავსი რაღაცა შეიძლება პრობლემები იყოს, და მარადიული არჩო, მარადიული ომები რა, ანუ არ ვიცი უამრავი პრობლემა. გაუთავებელი თვითმალათომი. კი. რადგან ამ ყველა ფერმა ეს ბუფერული ის შეასულა, მეტნაკლებად რაღაც შეიძლება უკეთესად ყოფილიყო, ეს სადაო თემაა კი ბატონო, მაგრამ ეს შენ შეხვდელი. თუ ამას შეხვდავთ, აი ამ კუთხეში დავინახავთ რომ ჩვენ სწორად გადმოვიარეთ შეიძლება უფრო მაგად დონეზე მომდა ყოფილიყავით, მაგრამ საფეხურები გამოვიერე და როგორღაც ნაპირზე გამოვედით სამშიდობოს. აი ამ ვითარებაში ფიქრობ, რომ ხელისუფლება სწორად მიდის, მიუხედავად იმისა, რომ გვერდიდან ეს შეიძლება პოპულარული არ ჩანდეს, მაგრამ იმ მომენტისთვის, როდესაც 2024 წლისთვის მომწიფდება საერთო სიტუაცია მაშიロდესაც უკვე რუსეთ რუსეთ უკრაინის დაპირისპირება და მსოფლიოს აეს ახალი გადანაწილების პროცესი უკვე მეტნაკლებად გამოიკეთება, გამოჩდება რადინებები, რა ახალი პოლიტიკური ვექტორები გაჩნდება, რა ახალი პოლიტიკური პოლიუსები გაჩნდება, საქართველოსთვის ძალიან მარტივი იქნება იმ სulis განხორციელება, რომელიც იმ მომენტში იქნება სწორი და მომგებიანი. იგივე მაგალითად, მეუღლად იმის თქვა, რომ ჩვენ 200 პუნქტში კითხებ ზე გავეცით პასუხი და ვთქვით, რომ ჩვენ ამასაც ვიზავთ, ამასაც, ამასაც, ამასაც მერე შეგვიძლია ვთქვათ რომ აი საზოგადოების მოთხოვნით ჩვენ იძულებული ვართ რომ შემოვიტანოთ ისევ რეფერენდუმის სისტემა საქართველოს მოსახლეობა მოითხოვს მერე აი ამ ყოველფერს გახსნით ჩავატაროთ კიდევ ერთი რეფერენდუმი რომ ვინმე კი არ გავინაწყნოთ არამედ დავაფიქსიროთ რომ საზოგადოებას ეს არ უნდა და მე რო ჩემ უნდა ვთქო კი ბატონო კარგი ბიჭი ხარ მომწე შენი თვალები ყოველფერ მაგრამ ჩვენ კულტურულ ტრადიციულთათააიამ ღირებულებებს ესე წინააღმდეგება. თუ თქვენ თანახმა ხართ ჩვენებულ კავშირში მივიღოთ აიამ ჩვენი ღირებულებებით კი ბატონო, მაშინ მოვახდინოთ რეკონსტრუქცია ჩვენი ურთიერთობების, თუ არა საზოგადოებისთვის მიუღებელია. ანუ აი ამისი დასმა არის ის არის, რომ ძალიან მარტივი იქნება ის რომ არც დავიპირისpiro. თან დააკვირეთ როგორი საინტერესო მომენტი მოხდა რომ აა მიხეილ სააკაშვილის დროს საზოგადებებას მისცეს საშუალება რომ ჯერ ინფორმაციული ესე იგი ჩაეტენათ რომ ჩვენ ევროკავშირი და ბრატრალკური ალიანსია ჩვენი მომავალი და ესე იგი გამოახატინა მოსახლეობას ესე იგი თავისინება და იმის შემდეგ გააუქმეს ეს ყველაფერი და რეალურად დღეს აი ამ ვითარებაში შესაძლებელი აღარ გვაქვს რომ იქნებ გადავიფიქრეთ აი დააკურეთ მაგალითად როგორც აა იმის ინგლისში შემთხვევაში მაგალითად ევროკავშირის წევრი იყო მოსახლებამ გამოხატანებამ მაშინ კი ბატონო მაგრამ მე შემდეგ ნების გამოხატვი დააფიქსირეს რომ მათ გამოსვლა უნდათ ევროკავშირიდან